ბევრს დღემდე გონია, რომ საქართველოს დედამიწის ჯიპია და სოფლიო პოლიტიკა ჩვენს გარშემო დრიალებს. სინამდვილეში დასავლეთში არიან პოლიტიკოსები, ინსტიტუტები, ევროპაში კი ქვეყნები, რომლებისთვისაც საქართველოს არსებობას და მის მომავალს მართლაც მნიშვნელობა აქვს. გვაკვირდებიან, ვსაუბრობენ, გვეხმარებიან ცივილიზებულ რუსული ჭაობისგან განსხვავებულ ქვეყნად ჩამოყალიბებაში. ხელს გვიწყობენ. მაგალითად, ფოტიგა პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო იმ პრეზიდენტის მთავრობაში, რომლის თვითმფრინავით რუსეთის ტერიტორიაზე მოულოდნელა ჩამოვარდა. ახლაც აქტიურ და გავლენიან პოლიტიკოს და ევროპარლამენტარს და მის გუნდს დღემდე წამს, რომ ეს პუტინის შურის ძიება იყო კაჩინსკიზე, მათ შორის იმის გამო, რომ აგვისტოს დღეებში რუსთაველზე იდგა. მოკლედ ყველამ, ვისაც დასავლეთში ვახსოვართ, გვაფასებს, გვიცნობს, გულშემატკივრობს და კოლეგები საქართველოზე აზრს და ჭკუას ეკითხებიან, ამ დღეებში გვითხრა ის, რაც მოვისმინეთ, მაგრამ როგორც ჩანს, ბევრმა კარგად ვერ გავაცნობიერეთ. ქართველებს შესაძლოა ევროკავშირსა და ქართულ ოცნებას შორის არჩევანის გაკეთება მოგიწიოთ. ანუ ან ოცნება, ან დასავლეთიო. ბიძინამ იცის, რომ წაკითხულის ან მოსმენილის გააზრებაში მსოფლიოში ბოლოდან მე-6 ადგილზე ვართ, ამიტომ კობახიძეს დაავალა, რომ ჩვენთვის ამოცანის ამოხსნა გაეადვილებინა. მანაც ეს მისია წარმატებით შეასრულა. თუმცა ამაზე ოდნა მოგვიანებით. მანამდე კი ყოველგვარი ემოციის მიღმა მოვლენაზე, რომელმაც მსოფლიო ტელეეკრანები მოიარა. პრეზიდენტ სააკაშვილისადმი ღირსების შემლახავი მოპყრობის კადრებმა ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც საყოველთაო აღშფოთება გამოიწვია. ხელისუფლების ამ ნაბიჯით პოლიტიკური აქტორებიდან თუ ვინმე დაზარალდა, ეს თავად ქართული ოცნებაა. ამიტომ ძალიან ძნელია არგუმენტირებული ახსნა მოუძებნო იმას, თუ რატომ იქცევა დღეს ასე მმართველი პარტია და რატომ იზიანებს თავს ყოველ ნაბიჯზე. შესაძლოა ქართული ოცნების ორთოდოქს მხარდამჭერებს ძალიანაც მოსწონდეთ მათთვის უკიდურესად საძულველი სააკაშვილის დამცირება. თუმცა ამომრჩევლის მცირე სეგმენტის სიამოვნებისთვის ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომლებიც არც ქართული, არც კაცური ან ქალური, მარტივად რომ ვთქვათ ადამიანური, არც კანონიერი და არც ცივილიზებულია, უბრალოდ ლოგიკაში არ ჩნდება. ეს კი სერიოზულად გვაფიქრებინებს, რომ პროცესების მართვის პულტი ოცნების და ივანიშვილის ხელში აღარ არის. და თუ ვინმე ხეირობს იმით, რაც დღეს საქართველოში ხდება, ეს რუსეთია. მესმის, რომ ეს ძალიან ბანალურად ჟღერს, მაგრამ სხვა რაციონალური საფუძველი აღარ გრჩება, გარდა იმისა, რომ დავასკვნოთ, საქართველოს ხელისუფლება მოსკოვის დავალებას ასრულებს. აღიარებული ფაქტია, რომ პუტინის ბრძანები დედამიწის სხვადასხვა წერტილში, სხვადასხვა ფორმითა და საშუალებით კლავენ მისთვის არასასურველ პირებს, რაც რუსეთის პრეზიდენტის მხრიდან შურისძიების უკვე დამკვიდრებულ ფორმად იქცა. და რა გასაკვირია, რომ იგი კონკრეტულ ნაბიჯებს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგაც დგამდეს. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ხომ ის იშვიათი გამონაკლისია, რომელიც პუტინის წინააღმდეგ ომს არ შეუშინდა და ჯერ კიდევ ცოცხალია. მეტიც, სააკაშვილი ვლადიმერ პუტინის და ზოგადად რუსული იმპერიალიზმის ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგიური მოწინააღმდეგე და ფერადი რევოლუციების ფლაგმანია რეგიონში. და რა იქნება იმაზე უკეთესი და მომგებიანი რუსეთის პრეზიდენტისთვის, თუ მისთვის საძულველ სააკაშვილს ქართველების ხელით სამაგალითოდ დასჯის და ბოლოს მოუღებს. ამ ვერსიას კიდევ უფრო სარწმუნოს ხდის კობახეთის გუშინდელი განცხადება, რომელმაც ქვეყნის ხელისუფლების სახელით საქართველოს გამორჩეული დასავლელი მეგობრები კრიმინალების მფარველობა და ქვეყნის მდრებად გამოაცხადა და დაიქადნა, რომ მათ საკადრის ადგილს მიუჩენს. იგივე პათოსი იგრძნობოდა მოსამართლეების პასუხშიც ამერიკისა და ევროკავშირის ელჩებისადმი, სადაც მხოლოდ შინაარსი კი არა, სინტაქსიც კი აშკარად კობახეთისეული იყო. კონი ყოველასთვის ნათელია, თუ რას ემსახურება ეს განცხადებები და ყველაზე მეტად ვის ინტერესებში შედის საქართველოს დასავლეთისგან იზოლაცია და რუსული სუვერენული დემოკრატიის დანამატად გადაქცევა. და თუ ეს ყველაფერი მართლაც პუტინის დაკვეთაა, მაშინ ოცნებას აღარც არაფრის შეცვლა შეუძლია და ქვეყანასთან ერთად თავადაც დასაცავი და გადასარჩენია. აქ ერთადერთი გამოსავალი გრანდიოზულ ეროვნულ ერთობაშია, როდესაც ყველა, ნაციც, ერთდროს ქოციც, შუაშისტიც და პაციფისტიც რუსულ დათვთან მებრძოლი პრეზიდენტის სიცოცხლის და ქვეყნის დასავლური მომავლის გადასარჩენად ერთად დადგება. ხოლო თუ მოვლენების მართვის პულტი ჯერ კიდევ საქართველოშია, ოცნების ლიდერები თავს საკუთარი სისულელით იზიანებენ. მათი მხრიდან ევროკავშირისა და ამერიკისთვის დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების საფუძვლების სწავლება მხოლოდ მათსავე მეგალომანიას უკავშირდება.
მაშინ გამოდის რომ მართველი ძალა დიდი ხნის წინ არჩეული რადიკალური პოლიტიკური ხაზის მძევალია. ვერც განსხვავებულ გადაწყვეტილებას იღებს და ვერც თვით განადგურებისკენ დიდი სისწრაფით მიმავალი ხომალდის საჭის შემობრუნებას ახერხებს. ასეთ შემთხვევაში ორი შესაძლო გამოსავალი არსებობს: უკეთესი და უარესი. უკეთესი ის იქნება, თუ ივანიშვილს ეყოფა გამბედაობა, მიიღებს მტკივნეულ გადაწყვეტილებას და დაუყოვნებლივ შეწყვეტს სააკაშვილის მიმართ შურისძიებას. შემდეგ ეროვნული მასშტაბის შერიგებას და საყოველთაო ამნისტიას გამოაცხადებს და ახალი არჩევნებით კვლავ გახსნის პოლიტიკურ სივრცეს, რომელშიც ყველას, მათ შორის მიშასაც, მიეცემა მონაწილეობის საშუალება. ეს მართველი ძალისთვის ბევრი რამის დათმობას და შესაძლო ძალაუფლების დაკარგვასაც ნიშნავდეს. თუმცა სამართლიანი არჩევნებით პროცესის გაგრძელებით და საერთაშორისო აქტორების აქტიური ჩართულობით ივანიშვილი და ოცნება პოლიტიკაში დარჩენისა და პიროვნული უსაფრთხოების გარანტიებს მიიღებენ. უორესი სცენარით კი, თუ ხელისუფლება არ გაჩერდება და უფრო ღრმად შევა დანაშაულისა და საერთაშორისო კონვენციების დარღვევის სპირალში, რის შედეგადაც მეტ ადამიანს აიმხედრებს ქვეყნის შიგნით, ბოლომდე გაანაწყენებს საერთაშორისო პარტნიორებს და ყოველდღიურად გააგრძელებს სახის დამკარგავი და ქვეყნის გამანადგურებელი გადაწყვეტილებების მიღებას, მანამ სანამ რომელიმე მათგანი საზოგადოებაში სერიოზულ აფეთქებას არ გამოიწვევს. მასობრივი მღელვარებისა და შესაძლო სამოქალაქო დაპირისპირების ფონზე ივანიშვილი და ოცნება ძალაუფლებასაც დაკარგავს და უსაფრთხოების გარანტიებსაც. მათი გადარჩენა კი ისევ სააკაშვილისა და მის გარშემო შექმნილი პოლიტიკური კოალიციის კეთილგონიერებაზე, პრინციპულობასა თუ შორს მჭვრეტელობაზე იქნება დამოკიდებული.